ისრაელსა და ლიბანს შორის მოლაპარაკებების მეშვიდე რაუნდი ტერიტორიულ საკითხზე კონკრეტული გარღვევის გარეშე დასრულდა, თუმცა რომში გამართულ დისკუსიებზე მხარეებმა შემდეგი შეხვედრის თარიღი დათქვეს და სამისოთ პროცედურული ჩარჩოებით შეათანხმეს. მათ შორის შეათანხმეს იმ პატიმართა სიაც, რომელთა გაცვლაზეც 1 სექტემბერს ჩანიშნულ მორიგ შეხვედრაზე იმუშავებენ. ამის შესახებ ინფორმაციას მოლაპარაკებებში ჩართული წყარო ავრცელებს. იტალიის დედაქალაქში ბეირუთიდან და თელ-ავივიდან ჩასული დელეგაციები 3 დღის განმავლობაში მსჯელობდნენ საკვანძო ტერიტორიულ საკითხებზე, მათ შორის ინტენსიურ შეხვედრებში ჩართული იყო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი იტალიაში. მიუხედავად მცდელობებისა, წყაროები ამბობენ, რომ დელეგაციებმა ვერ შეძლეს საზღვრის გასწვრივ საპილოტო ზონების გაფართოებაზე შეთანხმება. ლიბანის სქემაში დამატებითი ტერიტორიების ჩართვას მოითხოვდა, ხოლო ისრაელი ამტკიცებდა, რომ გაფართოებამდე ჯერ პირველი 2 საპილოტო ზონის შემოწმება უნდა დასრულებულიყო. მხარეები შეთანხმდნენ, რომ პროცესში პროგრესის მისაღწევად პატიმრობაში მყოფი სამოქალაქო პირების გაცვლა პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯი უნდა გახდეს. ასევე ხაზს უსვამენ ქვეყნებს შორის ამჟამად მოქმედი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დაცვის მნიშვნელობას, ისევე როგორც გაეროსთან მჭიდრო თანამშრომლობას პროცესის თანმდევ ღონისძიებებში. The UN interim force in Lebanon has observed the sharpest escalation in military activity. ლიბანში გაეროს დროებითი ძალების ინფორმაციით ივნისის ბოლოს გამოცხადებული სამხედრო ჩარჩოს შეთანხმების შემდეგ სამხედრო აქტივობის ყველაზე მკვეთრი ესკალაცია ფიქსირდება. გუშინ სამშვიდობო ძალებმა აღარცხეს ისრაელის თავდაცვის ძალების 113 გასროლა, რაც 21 ივნისის შემდეგ ერთ დღეში დაფიქსირებული ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ამავე პერიოდში ჰეზბოლას მხრიდან რაიმე სახის იარაღის გაშვება არ დაფიქსირებულა. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს საკოორდინაციო მექანიზმები, რომელშიც ლიბანისა და ისრაელის სამხედრო ძალები მონაწილეობენ. მათთან კოორდინაციით ცდილობთ განსაზღვროთ განაბიჯების გადადგმა შეიძლება ვითარების დეესკალაციისთვის. გაეროს სპეციალური კოორდინატორის ოფისი მუშაობს იმის დასადგენად, რა სახის მხარდაჭერის გაწევა შეგვიძლია, რათა უზრუნველყოფილი იყოს შეთანხმებული ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის სრულად შენარჩუნება. ლიბანსა და ისრაელს შორის საზღვრის დემარკაციისა და ტყვეთა გაცვლის საკითხში აქტიურად იქნება ჩართული ამერიკული მხარე. საგულისხმოა, რომ რომში გამართული მოლაპარაკებები საკვანძო დიპლომატიური ძალისხმევაა ქვეყნებს შორის ურთიერთობების სტაბილიზაციისთვის, რომელიც ბოლო თვეებში დაძაბულობით გამოირჩევა.